Zombie apocalypse. გამარჯობა ესე იგი მეგობრებო, გამარჯობათ, მე ვარ გიორგი და დღეს მე ვიღებ როგორ უნდა გადმოვიწეროთ GTA 5 და როგორ დავაინსტალიროთ იგი. შევდივართ ნებისმიერ ბრაუზერში. მნიშვნელობა აქვს რომელ ბრაუზერში და შევდივართ და საძიებელს ვიწერთ uTorrent. uTorrent და მისი ლინკი იქნება რა თქმა უნდა uTorrent დაუნლოდ მისი ლინკი იქნება რა თქმა უნდა აღწერაში. ჩამოწევთ დაბლა, იქნება ესე, ჩამოწევთ დაბლა და იქ გამოჩნდება მწვანეთ get uTorrent. დავაწვევით get uTorrent და გადმოიწერს გადაინსტალირებთ ყველაფერს და ასე შემდეგ. მოიცამეთ ახლა მე წავშლი ამას, რადგან გადამოწერილი მაქვს ყველაფერი. ესე იგი ამას გამოვთავთ. აუ ბრაუზერი გამომერთ lolxt. ეს რატოქენი, კაი, ესე იგი შემდეგ გამოდივართ იმას დაინსტალირებთ ყველაფერი და ახლა შედიხართ თამაშები net და საძიებელში ვწერთ GTA გამოტოვებული 5. ჩამოვწერთ და მე რომელსაც ვიწერე იმას განახიოთ, მე 4-ში გადავალთ და გადავალთ ესე იგი აი ამ ლინკზე. რა თქმა უნდა მის ლინკიც იქნება აღწერაში და ესე იგი მეგობრებო და მივცემთ აი აქ მწვანე წითელს. აი ესე. ნო, ეხლა და ჩავლებრივად ისევთ. მე იქ თქვენ მოკლედ დაიწყებს დაინსტალირებას. და ესე მეგობრებო, მას გამორთავთ uTorrent იქ იქნება გადმოწერილი, აქედან უნდა გადმოიწეროს და ესე დაიწყებს გადმოწერას. 0.4%-ია, 15 საათი ჭირდება. ეხლა ღამეა და დაუნლოდები და delete იქნება. ესე იგი მეგობრებო, გადმოიწერა და დავაინსტალიროთ. ოკეი, ესე დავაწვევით აი აქ. განძერთ auto, continue და setup. Yes. მას გამორთავთ და აი ესე ამოგიგდებთ. ეს რეფარცკ და დავდავდებით ახლა აი ესე ჩვეულებრივად აქ შეინახავთ რა დისკინა დისკზე ვინახავ და რავი ესე დავდავდებით და დაგიბრუნდებით როცა დაინსტალირებს. ესე იგი დაინსტალირებს და აი ამოგდებთ ასეთ პანჯარას, როცა დაინსტალირებს DirectX next დაუნლოდებით აი GTA 5 ამოგდო next და ამასაც დაუნლოდებით მალე იზავს დიდი ხანი არ უნდა მოკლედ ადვილია რა კაია ხანი დავდოთ და მე თამაშებს ვალაგებ ხოლმე ყოველთვის აი აქეთ მხარეს. აი smorches ეს რა შუა აი ინიტალიზაცია ეს ის დაიწყო. კაი, არა უშავს მე დავოლოდოთ. ისევ და ისევ რა თქმა უნდა ახლა ყველაფერს დალოდება უნდა, ლოდინია საჭირო ყველაფრისთვის. ეს არ არის გასაკვირი. C-დისკიც ცოტა გაივსო, D-დისკზე არაფერი არ მაქვს. და გადავიტან D-დისკზე რაღაცებს.